ჰაი, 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 მოგესალმებით მეგობრებო. მოდი მოწესრიგდეთ და წავიდეთ შოლაკის მოსახსნელად, იმიტომ რომ რაღაცა რემბუსავით გამოვიყურები, აბა დაგინახოთ ერთი წუთით, ჩამოვწიოთ ეს რანაირად არის აკაჩული. ეს ჩემი კაბა, რომელიც არ მცმია. რო გითხრათ, რომ ძალიან მინდოდა ამის ჩაცმა, მოგატყუებთ, მაგრამ ის არის. რა ვიცი, დამეზარა სხვა ტანსაცმელების გამზადების სიმართლე რო გითხრათ. დავიმატოთ ცოტა რომიანა, რომ რაღაცა ფერზე მოვიდეთ. ნამეტანი გადავთეთრდით. მარიკო რჩება ნინისთან და ანიტასთან, ანუ ჩემს ძალთან და ძმისშვილთან. გავიქცევი, იმიტომ რომ მერე მიდიან და მოვასწრებ, რომ უბრალოდ უნდა მოვიხსნა თან, ნახეთ როგორ დავიმოკლე. და რო აღარ ვატარო ბავშვი და აღარ ვიწვალო, რას ელოდებიო? მე წადი და დავიტოვებო და თან დილა ჯერ შედარებით იმასთან შედარებით ვიდრე ვგეგმავდი წასვლას, თორე ესე დილა კი აღარ არის. ხო და ანუ ძალიან მომწონს. სახე თორე ისე არ მომწონს ჩემი თავი დღეს საშინლად. მაგრამ რაც ახარ ეგ ახარ, ვაცი. რაც ახარ ეგ ახარ, მოკლედ წავიდეთ. შელაქი მოვიხსნათ, იმედია შუქზე უკეთესად გამოვიყურები. ჩემი სიყვარული დავისხათ ამასობაში 57 მენ, ჩემი სიხარული, სიყვარული და ყველაფერი ერთად. ცოტა ოდნავ ტუჩში გადავიტაროთ, ოდნავ, იმიტომ რომ ისე ცხელა დამიჯერეთ, სუძის ჩამომივა მთელი წასმული, მაგრამ ჩემი საყვარელი ტუჩის კონტურს ვერ ვპოულობ. აი ეს იყოს არაუშავს. წარბი დავიფიქსიროთ. აუცილებლად. აქ ვერ ვხედავ და მოდი აქ დავიფიქსირებ. ამ ჩემ თმას პატრონი რატო არ ყავს? არ ვიღებავ გოგოებო, სანამ არ გავიგებ ჩემი თავის მდგომარეობას. ამიტომ მომიტევეთ ცოტა ხანი. ცოტა ხანი მომიტევეთ. ამ ხვალ რო არ იყოს პასუხები გავაფრენ, აი დასაბმელი გიჟი გავხდები. კაი. ეხა ეს ცოტა გადავბლენდოთ, როგორც იტყვიან მეიქ-აპ არტისტები. ჩაქრი გოგოში ჩაქრი. ჩემი გოგოს ის წავისვათ დამატენიანებელი, რომელსაც მხოლოდ მე მისვამს. ოღონდ იდეაში თავისთვის ვიყიდე, მაგრამ არ გვამწყდება. არ გვამწყდება, რა თქმა უნდა, სათვალები. ასევე ჩანთა. ანუ ძალიან ცხელად უმიჩვენებ. ვიგუდები. ვიგუდე. ოჰ. ქმარი. ქმარს დავემშვიდობეთ და წავიდეთ მოვიხსნათ ეს ჯუჯუხეთი. უკვე დრო კი არა და ძალიან დიდი ხნის წინ გავიდათ რომ უთხელესი კაბა, ხალხო ვერც ვგრძნობ რომ მაცვია, ანუ ამის სათვალე რატო არ მიკეთია. ანგელოზი გინახავთ. რადგან ნინო ჯერ კიდევ საქართველოშია, ამიტომ ბავშვის მოვლა პატრონობა ცოტა ხნით მას დაევალა. მიფრინავენ პარასკევს. რთულია. ჩემთვისაც და მათთვისაც. ეს კაბა ძალიან გრილია, მაგრამ ერთი მინუსი აქვს, ნიავი რომ იბერავს, ფეხებს შუა შედის ეს კაბა. ანუ შიგნით ითრევს. ანიტას შევპირდი. ტუშს აცხებს, ოღონდ ფერულს. ან იქნებ რამე ან ვარდისფერი, ან რამე ვნახო ისეთი, რომ მივუტანო, ოღონდ ჩემს ესაც უნდა მივუტანო, თორე იქ მშვიდობა ვეღარ იქნება მე ვერც ერთ ვარიანტში. ხო და მეტად არ დამეჯახოს. წავიდეთ და მოვაგვაროთ ყველაფერი. წავიდეთ ამ გზით და მე ჩავუხვიოთ. აი პატარა ბაზარს რომ ამბობ ხოლმე, პატარა ბაზრისკენ რამდენჯერ მithქვამს, აი აქ რასაც ხა თქვენ კორპუსებს ხედავთ, აქ იყო გოგოებო ბაზარი. ჩვეულებრივ ბაზარი. ძალიან ბევრი წლის წინ, ხო და მერე კი ხედავთ რამხელა ისინი ჩადგეს, რა ქვია, ბეტონის ჯუნგლები. აქ ამბობდნენ, რომ რაღაცა ჭაობი თუ არ ვიცი, მოკლედ რაღაცა წყლის პრობლემა იყო. რაღაცა კი არა, ხო რა, ჭაობი და ვერ აშრობდნენ, მაინც ამოდიოდა თუ მოკლედ რაღაც პრობლემები იყო. და მერე არ ვიცი რა მოხდა. აუ რატო დავიგრძელეთ გზა, ხა ისევ უკან უნდა წავიდე, ოღონდ ცენტრალური გზით. ხო და რამდენად უსაფრთხო არ ვიცი, ხა ტყუილად ამ კორპუსებს ვინ ჩადგავდა თუ უსაფრთხო არ არის. იდეაში წესით ეგრე უნდა იყოს, მაგრამ რა ვიცი არის? არ ვიცი. იმედი მაქვს რომ უსაფრთხოა. აი მას რო აღარ დავინახავ, უკვე ბედნიერი ვიქნები. თან 0-0 მაქვს დაყვანილი. ფრჩხილი. სამსახურამდე გაიზრდება და მერეც მივცხებ და გავიკეთებ. მანამდე ერთი 10 დღე მინდა რომ დავასვენო. ან ყველა ფაქტობრივად კორპუსის ძირში მსგავსი რაღაცები გვაქვს. ხო ვთქვი, უკან წასვლა გვიწევს იქით და რატო არ ჩავედი, არ ვიცი. ნახეთ, რამხელა გზის გავლა მიწევს, აი იქით. წავიდე და ვნახოთ, იქნებ გქონდეთ ადგილი თუ არა და უფ. ჩემი სიყვარული კორპუსი, რომლის ფასიც ისეთი გაფრენილია, რომ რავი, კერძოს იყიდით სადმე. ძლივს ერთი სალონი ვნახე აქეთ და არა ჩილაკის გოგო დღესო. აქაც არის რაღაც სალონი, აბა ვნახოთ. უიმე თუ აღარ არის, აა კი არის. როგორც იქნა დავუბრუნდი ჩემს ფრჩხილებს და ძალიან მიხარია ძალიან რომ მოვიხსენი შვენიერ. ერთ ადგილას არ იყო მასტერი, ხო და იქ სადაც მოვიხსენი პირველად ვიყავი, ძალიან ისეთი კარგი გოგონა იჩნდა. რომელსაც პატარა უსაყვარლესი გოგონა ჰყავდა და იჭუქჭუკეთ მე და მისმა გოგონამ. იქნებოდა ალბათ ეს 5 წლამდე. აი, წავედით. არ ვიცი რა მინდა, მაგრამ ეს მინდა რა ქვია. რამე უნდა ვიყიდო ანიტას, სუფთა სახლში მინდოდა აქეთ გასვლა და არ გაიყოვა, მის ამას რას არემონტებთ ხალხო. მილიონი წელია დაკეტილი გაქვთ. ტუნა. ფასდაკლება, ხო. ეს მიყვარს კიდე ძალიან, აი ეს წავიღოთ. ნუ კალორია დიდი აქვს, მაგრამ მაინც ვჭდები ხოლმე რა. არ გავიწყდება პაპრიკა. მან ისეთი ვერაფერი ვიყიდე, ამიტომ არც გადამიღია და რაღაც ერთი მაღაზია. უიმე სუფთა სახლი გაიხსნა. მიშველეთ. ხა შევა გავაფრინო. ღია ანეტა გახსნეს უკვე? უფალო, არავინ არ ჩანს. აი ძალიან კარგი სუნი აქვს აი ამას გოგოებო, მენს ძალიან აი ამას 119-ს. ჩემი საყვარელი კუთხე. გიждები. ძალიან მომწონს ეს ტოპა. ის რა საფრენია. ვერაფერი ვერ ვიყიდე გოგოებო დიდად. 22 ფასდაკლება აქვს სუფთა სახლს, რო იცოდეთ ყველაფერზე აბსოლუტურად, რაც კი აქვს პროდუქცია. მოდი ხა ერთ ადგილას მივიდეთ, იქაც თუ იდეათ ვერაფერი ვნახე, მაშინ მხოლოდ ამ საჩუქრებზე უნდა შევჩერდეთ, რაც ვიყიდე ჩემს მზეოს. წავიდეთ აბა აქაც შევდიამე რო დაიბადა აი ესენი. მქონდა ნაყიდი ხა რო დავინახე გამახსენდა. შემიძლია ეგ ქულები გამოვიყენე. თავისუფალი საშუალებებით შეიძლება გადაცვალო. კოსმეტიკა? მადლობა. გლოსი ვუყიდე ჩემ კოკოს, სანიტას. იმედი დედამისი არ მომკლავს. მოიხედე? ხო. წავიდა. მოკლედ მოვედი გოგოებო, ხო და მოვიტანე თვითონვეა დაფასებული, რომელიც დღეს 6 ლარი, არ ვიცი წონით მერქინა თუ ასე ხა მაგდენი აღარ ვიცი, მაგრამ წონით ყიდულობ ხოლმე და თითქოს უფრო მეტი გამომდის, მაგრამ ნუ კაი არ ვხავს. ესე ხოლმე გავალღო. მოდი მზეო. მოდი არ გინდა დაინახო რა ლამაზი ხარ? ჩემს გამომწერებს. ნახეთ როგორი ლამაზი და წითელთმიანი გოგო მყავს. მოკლედ, მერე კი მზეო. მწვანილი ლარი და 40-ის თუ რაღაცის და უსაყვარლესი გოგო მუშაობს. აი პატარა ბაზარი რო გაჩვენეთ, იმის ცოტა ოდნავ დაბლა და აი ისეთი მოსახურეობა აქვს, ხო არ ვიცი. და მიბაძეთ, ვინც მეჩხუბებით ხოლმე კონსულტანტები როგორ არის იცნობო, მიბაძეთ, თქვენ ისახნი არ. მოკლედ, მერე ვიყიდე ჩემთვის პური, იმიტომ რომ ნუ აი სულ პური და ვერა ის არის ხოლმე, რა ქვია, ხან ერთია, მერე მეზარება ჩასულა, ბარემ ორი წამოვიღე. ეს აუცილებლად მაცივაში, იმიტომ რომ ობდება მალე, ამიტომ ის პური, რომელიც ამაზე ბევრად დაბალკალორიულია, სამწუხაროდ ვერ ვიყიდე, იმიტომ რომ ვაგზავზია და დაკეტილია სექტემბრამდე. ჩვენი ბულგარული ციცაკა, იგივე პაპრიკა, რომელიც ცვივა? არა, მოხსნილა. და ეს რომელიც ფასდაკლებაში როცა არის ხოლმე, მაშინ ყიდულობ, ისე ცოტა ძვირი ღირს. ამას აქვს საკმაოდ ბევრი, სხვათა შორის 270 კალორია, მაგრამ არის ხოლმე შემთხვევა, რომ მაინც მივირთმევ ახლა 270 კალორია რო აქვს, თუნდაც არ მივირთმევ. 100 გრამზე აქვს. ხო და რამდენიც მინდა ხოლმე მიჩვენე, რომ ერთი ჭამ კარგი მქონდეს, რაც მიყვარს ხოლმე. მაწონი, რომელიც მარიკოს უყვარს, ძალიან მიყვარს და ყოველთვის ყიდულობ ხოლმე ლარი და 40 გადავიხადე, უფრო სწორად ეს ლარი და 40 არ ღირდა, ამას 10 თეთრი დააკლდა. არ ვიცი რატო ლარი და 40 წერა. არ ვიცი, ეს უნდა დაიტესტოს როგორია. მივეცი 5 და 60. ხა მე დიდად ეს არომატები კი არ მიყვარს, ეს მარწყვის და რაღაცების, მაგრამ იმედი და რამ წაფრია მიშველეთ. ის მე რომელიც მაქვს ნარინჯისფერი, ის თითქმის უსუნოა და ამას სუნი აქვს და კაი არა უშავს. ღმარწყვი რო ხატა, რა ვიცი რა ვერ მივხვდი რომ სუნი ექნებოდა, მაგრამ არა უშავს. ნახეთ, ძალიან ბევრი რამისათვის გამოიყენება, სხვათა შორის სარკესათვის მინდოდა ძალიან და კიო სარკეზეც იყენებენო და ახლავე მინდა რომ დავტესტო სარკეზე. რამდენად კარგი იქნება ტოლებს თუ რა ხაზებს და ასე შემდეგ. ძალიან მაინტერესებს თუ სარკისთვის არის ნამდვილად როგორც აქ ეს. ყოველ შემთხვევაში აქ სარკე მინები ჩანს, სარკე ესე არ არის თითქოს აღნიშნული, მაგრამ რა ვიცი, არისო და ჰა, გამოვიყენოთ ხუთი და რაღაც. ეს ხვნილები და რაღაცის მაღაზიაში ვიყიდე, მოკლედ, სხვა მაღაზიაში ვიყიდე, აი ეს. დამარბილებელი, რომელიც მილიონი მაქვს და რატო გადავწყვიტე კიდე მეყიდა, არ ვიცი. ჩემი მის ფერი. არაფრის სუნი არ აქვს. იდეაში თითქოს ვაშლის უნდა იყოს, მაგრამ არ მევირგვს. ანუ ჩვეულებრივი ის არის რა, დამარბილებელი. რა შემეფერა წუთში თუ მოიცი. მე დედამ მგონი ეს ფერი. რაღაცა მე წუთსაც არ მესვა დღეს ერთი წუთით, ანუ ცოტა ვერ გავიგე. კაი, ამას მერე გავარკვევ, ვერ გავიგე ხა და ამის თავი არა მაქვს. შენ გამომწერებს კი უხდება. ხო, დედიკო. წუთსაც. ძალიან კარგია ესა. შენია თუ ჩემია? აა, ჩემია დედიკო. და მე უნდა მაჩუქო ეს. რა კაი აქვს? შენ რატო უნდა გაჩუქო კაცმა არ იცი. აი ეს შევინახოთ. მაცივარში. მოგოებო და ბიჭებო, საზამთრო და ნესვი არ გინდათ? არა. კობა, საზამთრო არ გინდა ნესვი? რა ქენი? კობა. აა, ჭამე. კარგი. და წავიდი შენი პომადა. დავკითხოთ არა. აი, ეს რა კაია. მაგას ახლა დავტესტავ დედა და ვნახავ როგორია. მარიკო, შენ ხომ უხშივდა ეხლა და ხო უჭამე. როდის დილით? ეგ რა არის? რა არის? ძალიან კარგია. უფრო ტკბილი მეგონა, მაგრამ არ არის, უფრო სხვა გემოებს ვყიდულობ ხოლმე, მაგრამ ეს არ შეიძლება და. არ შეიძლება და შენ ხო შენი გაქვს საყვარელო. საღეჭირეზნი ხო გაქვს შენ და? ხო. და უხალე მათხოვე. რას დედა? ეს არ შეიძლება და. ესე იგი ფანტასტიკურ ადგილს მივაგენი, როგორ დავაყენო შტატივი და თან ძალიან მაგარ განათებაში ვიყო ყაბადაბა დგათ. თუმცა პირველ რიგში ამით უნდა დამეწყო და სხვა რაღაცებით დავიწყე. გილოცავთ მეგობრებო ყველას დღევანდელ დღეს და ყველასათვის სასიკეთო იყოს ეს დღე ყველასათვის. მთელს საქართველოში, ჩვენს ქართველებში, ყველას ვისაც სათხართ, მთელი მსოფლიოსთვის იყოს ცვლილებების პერიოდი და ყველაფერი ყოფილიყოს ძალიან მაგრად. ამის იმედი მაქვს. რომ ყველას გილოცავთ. ჩავყაროთ ყავა. ძალიან მინდა გაგიზიაროთ კადრები, რომელიც ანიტას გადავუღე და დავამონტაჟე. და დავდე კიდეც უკვე Facebook-ზე. მაგრამ აქ შესაძლოა ეგრევე ბანი დამატოს, იმიტომ რომ მე როცა ქართულ საუნდს ვადებ, ხშირ შემთხვევაში მიბლოკავს. ამიტომ ალბათ უბრალოდ კადრებად გაგიზიარებთ და ჩემ ერთი ორ სიტყვას დავადებ, რომ თლად ისე არ იყოს სიჩუმე კადრში. ქალბატონი, გიხედავთ, ნამეტენი გადაპარტყულია. ყობა მიდის გამათბობელი უნდა ნახოს, გადაწყიდის, არ ვიცი. ნახოთ როგორი იქნება და თუ მოეწონება და თუ მოიტანს, ჯერ უნდა გასაჯოს. კარგად ვისაჯე, მე რომ არ მოგატყუოთ, 500 კალორია გადავიფინე. ძალიან ბევრი კი არ იყო, უბრალოდ ისეთი რაღაცები მივირჩი, რაც ისედაც დიდი კალორიით გამოირჩევა. აბა როგორ გინდა? მაგრამ აი კარგად ავარ. მშვენივრად. ძალიან დიდი ხანია ასეთმა არ მქონია, ანუ კოსა და წეღა შემთხვევით ავიწიე და სარკეში ჩავახე და მე მეთქი ბოლოს არც მახსოვს როდის მქონდა თქოს ჩემთვის ვთქვა, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი დრო გავიდა, რაც ესე არ მქონია თმა, ანუ აი ეს რო სადმე გავიდე, ესე დიდი ხანია. არა და ჩემი ვარცხნილობა ხშირ შემთხვევაში მაინც ასეთი იყო. კოსით. მაგრამ ის არის. ეხლა სად გავდიოდი რო ისე დიდად? მე ესეთიკო. იწყება ბრძოლა წესების გარეშე მარიამის კვების წუთი და აი მე უკვე როგორ არ ვიცი თაბრო მეხოლა. რამენაირად უნდა მივირთვოს ქათმის წვნიანი, წვენი ხალხო, სხვა რამეზე არ არის ლაპარაკი და ნახოთ მე რაღაცები შევიყოლო. იმედი მაქვს, იმედი. მანამდე უნდა დავლიოთ ყავა, თუ ჯერ ცხელია, ხო, ჯერ მარიკოს უნდა ვაჭამო აუცილებლად. ხო, ეს ის კაბაა სხვათა შორის გოგოები, რომელიც მეორადებში ვიყიდი, აი მაშინ კაბებთან ერთად. ძალიან ადის და ვერ გავიგე რატო, აი ასე უნდა იყოს. უწყვეტა ხელებზე ხო არაფერი მიხდება. გინდა 20 დაიკლო, გინდა 25 ბეტერი ხარ. ნერვები მეშ. მე 10 კი არა, კაი 20 დამჭირდება. მე მგონი კიდე რა დავკ. ეს ბრძოლისათვის მზად ვარ. კაცო, ჯერ ის დავიკლო ის რამდენიმე კილო რაც სუფერში ავკრეფი ამ ზაფხულს და დანარჩენს არ დამეძე. იმიტომ რომ აი მშვენივრად გამოვიყურებოდი. ეხლა ისე ვარ დუნდულა. ეს კაბა კარგია, გრილია, ვერც გრძნობ კაცო, ერთი მინუსი აქვს. ნიავზე რომ კაბა აი ეგ ძალიან დიდი მინუსია. მე ადუღდი, ავფეთქდი ამ სიცხეში. ჰაი ხალხო, ესე ნარიადულად თქვენთვის გამოვეწყე და ავიჩეშე თმები რა, ეს მოდაშია მე მგონი მიხდება. ხო. ხალხო, ძალიან ავარ გადაზეზილი. ისე ვარ. ჯერ ხომ ეს ისედაც ულაზეზილი ვარ და დღეს აღარ საერთოდ გადაზეზილი. ბაჭვა აი ქუსლი. მე ახლა ფეხზე დიდი ქუსლი რო აცვიათ არ მიყვარს, მაგრამ მაგაზე დაბალი ქუსლი მეჩვა რა, ახლა მე არა ვარ მაღალი გოგო, მაგრამ დაბალი და მოხდენილი ვარ, ხო? დამეთანხმებით. გავედი გზეტა სახლიდან, თქვენ არ ვიცი იცი თუ არა უბანში მარშრუტკა გვყავს დანიშნული, ვაიმე ძალიან დიდი მადლობა. საათში 2 დადის რა, თუ გაგიჩერა, ხო და დავინახე ჩამიქროლა და ჰოპ შევასკდი. მე უთხარი გამიჩერე. ხო? ახლა ფეხითაც ჩავიდოდი ხალხო მეტრომდე, მაგრამ რა ძალამადია მეთქი, ახლა გავყვები ნარიადულად მარშრუტკას, ხო? ხო და არაჩერებ. ცუდად ხო არ არის. გააჩერე ბატონო, გააჩერე მამა, გააჩერე პაპა, გააჩერე ძმაო. ყველაფერი დავიწყე. არა მიდის მიკრის. თავისი ბორბლებით. სარკი და იმას ვქენი, რომ მაგადმე დამინახა და დაეზარა გაჩერება, ვაიმე. ერთი დღე რო გამოივლი და გავიგებ ვინ იყავი. რო გამოივლი ერთი დღე, ხო, უნდა გადაგიდგე და არ გაგიშვეთ საიდან გაივლი, ძალიან მაინტერესებს. ჩემი სახლის წინ უნდა გადავკეტო გზა. აჰა. ხალხო, შემომიერთდით. მარშრუტკებთან ვისაც აქვს პრობლემა, რომ ხან არ გიჩერებენ, ხან გიჩერებენ, ხან ასე, ხან ასე, გადავკეტოთ გზა, ხალხო, რა მე უნდა გავაპროტესტოთ. ხო, არაფერზე ჩვეხმას არ ვიღებ. ზეთი გაძვიდა, მერე რა ვქნათ, რაღაც ცხოვრება გაძვიდა. ხაბაგეჟო რა ვქნათ, რაღაც ცხოვრება გაძვიდა. ისა პური გაძვიდა, რას ვიზავთ ახლა პური გაძვიდა, ცხოვრება გაძვიდა. ხალხო, ნადაელა ხო? ახლა არ მინდოდა ამ რუსული სიტყვის ჩაკვეხება, მაგრამ აჰა, ჩამეკვეხა მაინც. ძალიან მაწყენინა. ძღოლმა, ისე ვარ. აი იმიტომ რომ დავიჭირო და გადავთო, აქ რო იყოს ახლა გადავთავდი. ბაი. ესეც მაყავა. დავრეკე და არ იყო ჩემი მეზობელი და სახლში მომიწია მოდუღება, მაგარა გაძვირდა ყავა, რა, აი მაგარი გაძვირებულია. ჩერეშუ. ვერაფერი ვერ გავიგე. ჰაი ხალო. ისა სახელმწიფო დაზღვევა, ჯერ ხო ჩვენ სახელმწიფო არა გვაქვს, მაგრამ რაცა გვაქვს იმის დაზღვევა. ამაზე არ მოქმედებს, იმაზე არ მოქმედებს, ამაზე არ მოქმედებს. თურმე მარტო მოქმედებს ჰა და ყველაზე ეხო გადაიღო რაღაც 10 აკლდება თუ 11 ლარი არ ვიცი, რაღაცაზე გადაიღო იმაზე მე დიდი მადლობა რა, ძალიან ახარ შეწუხებულები ხალხო. რაც აზვირიჯდება ხო, იმაზე შემიწყე ძმაო ხელი და დამაფინანსე და 2 ლარი დამიკელი, თორე ახლა გეხვეწებ ის 14 ლარი ღირს და 1 ლარს დამიკლებ, რომ დედა სახელმწიფო დაზღვევა მაქვს, ძალიან დიდი მადლობა. აღფრთოვანებულები ვართ პირდაპირ, აი ეგრევე გივარდებით ხახაში მადლობის სათქმელად, ხო? ვის რა სიკვდილად უნდა ეგ თქვენი დაკლებული ლარი დაოცი. ვერ გავიგე. რაღაცა ღირს 800 ლარი და როგორ კიდე 800 ლარი იმას აქნა, ხო? აკლდება მეუთხარი რამე გძეტა. არაო. მადლობთ. დიდი მადლობა, აი ესე იგი სახელმწიფო დაზღვევა მაქვს, არ იქ გამატარეთ. ესეც მაქვს სახლში კიტრი. მაგრამ რა თმინდა, მიშველით კიტრი რამეს. ახლა არ მინდა რომ კალას დაურეკო, ეხლა ცოტა აღრენილი ვარ და მინდა რომ გზეტა დავწყდარი, თუ რომ მაგას დღეს დავაყრი, არ ვიცი რა, არ ვიცი. ეგა ხო იცით ჩემი ვინ არის? ვინ არის კუკუ? ხო რა არ აქვს მიშველმა, ახლა ვერ დავიწყებ რა პირადულებზე საუბარს, მაინც ახლობელია და არ მინდა რა, ეხლა მაინც ხო ხვდებით რა. არიქანა ის არის ახლობელია და მაგისა იმას პრესტიჟს ვიყენებ და რა თმინდა ხა თუ ქალი ხარ. დედა დავიხვითქე, გააღე გუგუ ეგა ფანჯარა. მაშინა კარი გააღე. მეზობლის კარიცა გააღე რომ სკვაზნო იყოს. ჰაი ხალო. ახლა რისთვისა ვარ შემოსული? ახლა არა ვარ ამ ზათა ვიდეოსთვისა, ვერა ვარ კარგად აზეზილი ვარ. მაგრამ რა მინდა რომ ვთქვა, ისა რო არა ვთქვა, ხო? იჭი მაქვს რომ ვერ დავიძინებ და რა ძალა მათქია, ხო? ახლა არსებობს სიტყვა ქალური სოლიდარობა. აბა დააცქე და შიაშკერთ რა გონივრულია, ხო? რომელ პარტიასაც არ უნდა მიეკუთვნებოდეს ქალი? მამაკაცი თუ ღალატებს, ხო მე ღალატზე ვერ ვიცინი მაგალითად, ახლა თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე მაგალითად ვერ მეცინება. ვითომა სალომე გოგიაშვილი თუ გაგუშვილი, გოგიაშვილი გოგო. ხო იყოს გოგიაშვილი რაც დავეცე, მივარძინია ვიღაცა ქერას და ჩაურყია ჩაქუჩში. ახლა ზოგადად ეგა კანონით იჭება დაო, მაგრამ დარწმუნებული ხარ რომ იმ ქალისთვის უნდა ჩაგერტყა. იქნებ ქმარს დრუჟო და იქვე სული გაართხოვინო ღმერთო მაღალო ჯვარის წერია, მაგრამ ხალხო, სხვა ქალებს კიდუ დასდებთ, სხვა ქალებს. რომ დედა ისა ჩემ ქმართან დაძი, ჯერ შეგვას მოსტეხე ცალი ფეხი, მეორე ზედა აყოლე. მერეც ამოვარცხი იმისა. გავიგე ზღვაზე 5 დღეა გადაბულად წვიმს. დედა როგორ მეწყინა? დედა როგორ მეწყინა ხალხო? არ ვიცი, მაგრად მეწყინა. ვინც იქ ახართ, რა შეტყუილა ხო გადაყარეთ ახლა ფული, ჰა ხაჭაპურზე გახვიდეთ თორე წყალში ვერ ჯაყოთ, მზეზე ვერ მიეფიცხებით ხო? დედა როგორ მეწყინა.